მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე. მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ესეთი ტარო ლუნა. ესეთი ძალიან ლამაზი ტაროა. და მიმდინარეობს საჯარო გაშლა ტაროს არხზე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. მიყურეთ, მისმინეთ ტაროს გაშლა. ეცხრება ქალბატონებს, ქალბატონებისთვის იქნება ეს ინფორმაცია და ვისაუბრებთ ასეთ თემაზე. სხვადასხვა სიტუაციიდან რა აქტივობებს ხედავს ტარო უახლოეს პერიოდში? მაგათათ პირად ურთიერთობაში, სამსახურში, ოჯახში, ჯანმრთელობის მხრივ, თქვენი ჩანაფიქრი, ხო, რასაც თქვენ გეგმავთ მაგათათ. აი, როგორ ხედავს ამ აქტივობებს? რისთვის უნდა იყოთ მზად? რა უნდა გაითვალისწინოთ? ვნახოთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ და იქვე მონიშნეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგჩეთ ჩემს მიერ ატვირთული ვიდეოები. ესე იგი, სქემის მიხედვით გაიშლება ტარო. პირველი თქვენ, მეორე კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, მესამე პირადი ურთიერთობა. აი, ესე გავაკეთოთ ეგეთი წამით. პირველი იქნებით თქვენ, მეორე პირადი ურთიერთობა, იმიტომ რომ ყველას მაინც აინტერესებს პირადი ურთიერთობა. მესამე ფინანსები, მეოთხე თქვენი ჯანმრთელობა, მეხუთე თქვენი ჩანაფიქრი უახლოეს პერიოდში, რასაც გეგმავთ. აი ესე. დავიწყოთ. განვიხილოთ, ესე იგი, სათითაოდ აი სფეროები, რისთვის უნდა იყოთ მზად? რა მოდის? პოზიტივი, ნეგატივი თუ რა? რისთვის უნდა იყოთ მზად? აბა ვნახოთ ჯერ პირველ რიგში, როგორ ხედავთ თქვენ? როგორ ხედავთ თქვენ? თქვენ აქ ხედავთ ძალიან კარგად. კარგად ხედავთ. ყველაფერი კარგი უნდა მოხდეს თქვენკენ. ნახეთ. ეს არის ტაროში ყველაზე ბედნიერი არკანი, ყველაზე წარმატებული არკანი. თქვენს ენერგეტიკას ხედავს სასწაულად, ძალიან კარგად. ნათელს, ჯანმრთელს. აბა ვნახოთ, რა გაფიქრებთ აი ახლა თქვენ? ნახოთ, რა გაფიქრებთ? რა? რა კი არა და ვინ გამოვიდა? ვინ? კვერთხების რაინდი. კვერთხების რაინდი გაფიქრებთ, ჩემო კარგო. ეს არის ესეთი ვნებიანი მამაკაცი, რომელსაც მოსწონ ხართ, რომელმაც იცის თქვენი ფასი, რომელსაც აი გულში ყავ ხართ, ფიქრობს თქვენზე და ნაბიჯებს გავს თქვენკენ. აბა ვნახოთ, მოკლედ შევეკითხოთ ერთი. პირადი ურთიერთობა როგორ ჩანს თქვენი? პირადი ურთიერთობა. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ თქვენზე ბევრი რამეა დამოკიდებული, როგორ წარიმართება ეს ურთიერთობა. თქვენ რამდენადაც ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, ეს ხომ არაერთხელ მითქვამს, მაგრამ ეს ჩემი სიტყვები არ არის. ეს სიტყვები დავიტოვა დიდმა ჩარლი ჩაპლინმა. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები და ეს ესეა, ნამდვილად ესეა. აქ თქვენ ჩახართ როგორც თქვენი ცხოვრების რეჟისორი. თქვენს ხელშია ეს თქვენი ურთიერთობა, თუ გინდათ დღესვე დაასრულებთ, თუ გინდათ გააგრძელებთ. ანუ რისი თქმა მინდა, პიროვნება რომ ეს თქვენ ცხოვრებაში ჩანს და გამოჩნდება, თქვენ შეგიძლიათ რომ თქვენ შგუაზე წამოიყვანოთ, შეაყვაროთ თავი. მაგრამ ამას მზაკვრობით კი არ გააკეთებთ, არამედ ბუნებრივად გესმით. ეს უნდა იყოს ბუნებრივად. მზაკვრულად ვინც იქცევა, ვინც მოქმედებს მზაკვრულად, იმას სამყარო ასევე დაუბრუნებს ბუმერანგის პრინციპით, გესმით? ასეთივე მოვლენებს მოუვლენს ადამიანს, ვინც მზაკვრულად იქცევა. ამიტომ თქვენ ეს ყველაფერი ბუნებრივად უნდა გააკეთოთ. ეს ადამიანი თქვენ ცხოვრებაში რომ შემოდის, მინდა გითხრათ, რომ მართლა კარგი ვინმეა. არ ჩანს, ხო? ძალიან ისეთი დახვეწილი არგანებია და ვიდეოში მკრთალად ჩანს ფერები. შემდეგ, ესე იგი,
ეს პირად საკითხებთან დაკავშირებით. მოდით აქვე პირად საკითხებთან დაკავშირებით შევეკითხები მისი ინტერესი თქვენს მიმართ. მისი ინტერესი თქვენს მიმართ. ოფ, ამ ადამიანს ძალიან აინტერესებთ, იცით, შეიძლება ეჭვიანიც იყოს, იმდენად არ უნდა თქვენი დაკარგვა, იმდენად რომ აი იბრძვის პირდაპირ თქვენთვის. იბრძვის და ზოგიერთ მომენტში შეიძლება ეს აგრესიაც კი იყოს, აგრესიულად გამოავლინოს აი ეს თავისი სურვილები და ცოტა უკანაც კი შეიძლება დაიხიოთ თქვენ. და იფიქროთ რომ ვაიმე ამასთან შევძლებ მე ცხოვრებას, მაგრამ ეს აგრესია მოდის მისი სურვილიდან. ის ეჭვიანობს, ცოტა არ იყოს პატივმოყვარე და მესაკუთრე კი არის ეს ადამიანი. პატივმოყვარე და მესაკუთრე. შემდეგ ვნახოთ ახლა სამსახურზე გადავიდეთ და ფინანსებზე. სამსახური და ფინანსები ასეთნაირად ჩანს. თქვენ ცდილობთ რაღაცნაირად რომ გაიტანოთ თქვენი სიტყვა და ამისთვის იბრძვით. ამისთვის ხარჯავთ ენერგიას, იმიტომ რომ ხედავთ რომ ბევრი პრობლემაა. აი ეს პრობლემები 1 2 3 4 5 6. 6 პრობლემა. Ну ისე. მაგალითისთვის ვამბობ, ეს ყველა თქვენი მოსაგვარებელია. ეს არის ის ენერგიები, რომლებიც გეწინააღმდეგებიან, დაძლევა საჭირო აი ამ პრობლემების. და თქვენ ამისთვის იბრძვით. თქვენ შეძლებთ ამას. შეძლებთ ნელ-ნელა, ნელ-ნელა ეს პრობლემები დაცოტავდება, დაპატარავდება და გაილევა. ეს პრობლემები როგორც ენერგია, ნეგატიური ენერგიები, რომლებიც თქვენ გებრძვიან. აბა ვნახოთ კიდევ შევხედოთ კარიერა, ფინანსები, ბიზნესი როგორც ჩანს თქვენკენ. აქ ჩანს გენაცვალე თასების მეფე. თქვენ ჩანხართ რაღაცნაირად ემოციურად და გამარჯვებული. მეფეა. მეფეა ბოლოსა ბოლოს, ხო? აი ამ თქვენი ემოციებით, იცით, კი როგორ არა გამარჯვებისთვის იბრძვით და ეს ემოციების გარეშე არ ხდება, თქვენი ენერგიაც იხარჯება ამაში, მაგრამ იმარჯვებთ. ჩანხართ აქ როგორც პედესტალზე, რაღაცნაირად ესე მაღალ სავარძელზე კი არა, რაღაცა სიმაღლეებზე, შეიძლება დაწინაურებაც იყოს, შეიძლება ხელფასის მომატება, შეიძლება რაღაც ბონუსი, ну რაღაცა ესეთი. რაც ძალიან გაგიხარდებათ. აბა ნახოთ შემდეგ კიდე ფინანსებზე მაინტერესებს, ფინანსებთან დაკავშირებით. ფინანსებთან დაკავშირებით აქ ჩანს რაღაცა საკითხთან დაკავშირებით თქვენ ვერ გადაგიწყვეტიათ რაღაც. რაღაცა ვერ გადაგიწყვეტიათ, გაინტერესებთ ასე მოვიქცე თუ ისე, ისე მოვიქცე თუ ასე, საკუთარ თავს ეკითხებით. აბა ვნახოთ ორი არჩევანიდან. თუმცა მე ხომ არ ვიცი ხო თქვენ რაზე აკეთებთ არჩევანს. კარგით, დავტოვოთ ეს. დავტოვოთ ეს და ნუ ვისაც გნებავთ ამაზე უფრო ჩავეკითხოთ, მაშინ პერსონალურად უნდა გავშალოთ, სხვა გზა არ არის, იმიტომ რომ საჯარო გაშლაში ასეთ რამეს ვერ გავიგებ. ხო, ესე იგი თქვენ პერსონალურად თუ გავშლით ჩვენ ასეთ საკითხზე, რაზე გავაკეთოთ არჩევანი, თქვენ უნდა დაასახელოთ ის ორი არჩევანი, ეს და ეს. ტარო გამლაგდება აი ასეთნაირად, ერთი აქეთ და თქვენ უნდა ჩაიფიქროთ. ერთი არჩევანი აქეთ, მეორე არჩევანი აქეთ და შემდეგ მე ამოვიღებ დასტიდან რომელიმე არგანს, დავდებ ამაზე და ეს იქნება პასუხი. აი ესე მოხდება. შემდეგ, ესე იგი, აქ იყო თქვენი ჯანმრთელობა, აბა ნახოთ. თქვენი ჯანმრთელობა აქ მშვენივრად ჩანს, მაგრამ მე გეტყვით ახლა ნახეთ ესეთი სიტუაცია, თითქოს რაღაცა დაწყებული გაქვთ, რაღაცა ესეთი მსუბუქი მკურნალობა და ამის შედეგს ელოდებით. და შედეგი აბა ვნახოთ როგორი იქნება შედეგი. იმიტომ რომ ეს ჯანმრთელობასთან არის დაკავშირებული ეს საკითხი. შედეგი კი ბატონო, თქვენი განცდები ჩანს აქ, მე მგონი უფრო ემოციური ფონია, თქვენი განცდები ჩანს და ეს ყველაფერი მთავრდება და გამოდიხართ სამშვიდობოს. ანუ აღწევთ თავს რაღაცა პრობლემას. კარგით, შემდეგ თქვენი ჩანაფიქრი, რამდენი წუთია რაც ვსაუბრობთ? თქვენი ჩანაფიქრი. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, შვიდიანის ხმლები. შვიდიანის ხმლები ეს ნიშნავს, რომ თქვენს ჩანაფიქრთან დაკავშირებით დიდ ენერგიას ხარჯავთ. რაღაცა გაქვთ დასახული მიზნად. ამისთვის ფიქრობთ. რაღაცა აქტივობაში ხართ. მუშაობთ, ფიქრობთ, აზროვნებთ. და ფიქრში ძალიან დიდი ენერგია იხარჯება, მინდა გითხრათ, ძალიან დიდი. აბა ვნახოთ რა საინტერესოა. აქ ამოხვედით თქვენ როგორც ძლიერი ქალი. აი. ძლიერი ქალი, რომლისთვისაც
დაუძლეველი, აი არაფერი არ არსებობს. თქვენ ჩანაფიქრთან დაკავშირებით საუბრობ ამას. თქვენი ჩანაფიქრი ჩანს აქ და თქვენი ძალა. ეს არის ტაროში არკანი, რომელსაც ქვიან ძალა. ძლიერი ქალი, რომელსაც აი თავის ჭკუაზე მოყავს სიტუაცია, რომელსაც ჩაიფიქრებს, რომ აი სიტუაცია თავის ჭკუაზე უნდა წაიყვანოს. და აკეთებს კიდევაც ამას, გამოსდის ეს საქმე. ესეთი ქალბატონი ხართ თქვენ. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის შემოკარგებო. მინდა გითხრათ, რომ რა ვიცი, მშვენიერი ინფორმაცია აქ. განსაკუთრებით მომეწონა პირადი საკითხების თემა, ძალიან საინტერესო იყო. ჯანმრთელობაც, კარიერაც საინტერესო იყო და თქვენი ჩანაფიქრი, თქვენ ჩანხართ წარმატებული და ზოგადად წყალობთ ბედი, რაღაცა ფორტუნა თქვენს მხარეს არის, რაღაც აი ესეთი ჩანს. ეხლა აქედან მე ამოვიღებ რამდენიმე არკანს სათქვენოდ, რომ პროგრამა შევადგინო. აბა ნახოთ, აქ რა არის? აი აქ ეს შეიძლება, აი 4 არკანი. ბატონო, იყოს ეს 4 არკანი. ნახეთ. აი ეს 4 არკანი ერთგვარი პროგრამა თქვენი წარმატებისთვის და გამარჯვებისთვის ნებისმიერ სიტუაციაში, პირად ურთიერთობაში, კონკრეტულ პიროვნებასთან, საქმიანობაში, სამსახურში, ფინანსებთან დაკავშირებით. თქვენი წარმატება ჩანს, გაძლიერება ჩანს. აი ეს. შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ მობილურში ეს ინფორმაცია. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა თქვენთვის, შემოკარგებო. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ. თქვენ იმყოფებოდით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშალა ტარო ლუნა. ტარო ლუნა. და განვიხილეთ სხვადასხვა სფეროდან რა აქტივობები და რა სიტუაციები ჩანს. ინფორმაცია იყო მშვიდობიანი, კარგი, ნორმალური ყოველ შემთხვევაში და იმედია, რომ კმაყოფილი ხართ ამ ინფორმაციის და დაე, რა ვიცი, ასრულებული იყოს. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ, 599-577-343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ დასვავთ შეკითხვას და მიიღებთ პასუხებს თქვენ შეკითხებზე. ასე მუშაობს ტარო. ჩემი ტელეფონის ნომერია 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და დამიმესიჯეთ. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, სადაც გნებავთ, რომელიც მოგეხერხებათ, რომელიც გინდათ. იქვე მოხდება ჩვენი გასაუბრება ვიდეოზარით online-ში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.